იესო ქრისტეს შობა. ამ დროს ისრაელის ქვეყანა ცალკე სამეფოს აღარ შეადგენდა და ემორჩილებოდა რომის იმპერატორს, ანუ კეისარს. მაშინდელმა კეისარმა გადაწყვიტა შეეწყო რამდენი სული მცხოვრები იყო მის საბრძანებელში. ამისთვის გასცა ბრძანება. ყოველი ჩემი ქვეშევრდომი გამოცხადდეს იმ ქალაქში, რომელსაც ეკუთვნოდნენ მისი წინაპარნი და იქ ჩაეწეროს. იოსები და მარიამი მეფე დავითის შთამომავალნი იყვნენ, ხოლო ამ მეფის სამშობლო ქალაქი იყო ბეთლემი. ამიტომ იოსები და მარიამი ნაზარეთიდან ბეთლემს უნდა წასულიყვნენ და იქ ჩაწერილიყვნენ. გზაზე შეაგვიანდათ და მხოლოდ ბინდისას მივიდნენ ბეთლემს. ქალაქი მთლად გავსებული დახვდათ მოსული ხალხით და ბინა ვეღარ იშოვეს. ადგნენ ქალაქის განაპირას გავიდნენ და შეეფარნენ გამოქვაბულს, სადაც მწყემსები ცხვარს აბინავებდნენ. სწორედ ამ ღამეს დაუდგა მარიამს დრო მშობიარობისა. შუა ძე შეახვია და ჩააწვინა ბაგაში. ამგვარი სახით აღსრულდა წინასწარ მეტყველის სიტყვა, რომელიც ამბობდა: ქრისტე ბეთლემში დაიბადებაო. ყველაზე ადრე ქრისტეს შობა შეიტყვეს იქაურმა მწყემსებმა. ეს მწყემსები ცხვარს უდგნენ ღამით და აძოვებდნენ ქალაქის ახლოს. უცებ ცაში რაღაცამ გაანათა და მათ ჰაერში დაინახეს ადამიანის მსგავსი ფრთიანი არსება, ბრწყინვალე ანგელოზი. მწყემსები ძლიერ შეშინდნენ. ანგელოზმა მაღლიდან ჩამოსწახა: ნუ გეშინიათ, მე გახარებთ თქვენ დიდ სიხარულს. ეს არის დავითის ქალაქში დაიბადა მაცხოვარი, ქრისტე ღმერთი. და აი ამის ნიშანიც. თქვენ იპოვით ახალ შობილს, ჩრებში გახვეულს და ბაგაში მწოლიარეს. რაწამს ეს სიტყვები თქვა ანგელოზმა, მის გვერდით გაჩნდა მთელი გუნდი სხვა ანგელოზებისა და მათ ერთად იწყეს გალობა. დიდება მაღალთა შინა ღმერთსა, ქვეყანასა ზედა მშვიდობა და კაცთა შორის სათნოება. ამ გალობით ანგელოზები მაღლა წავიდნენ და ცაში გაუჩინარდნენ. როცა მწყემსები გონზე მოვიდნენ, საჩქაროდ გასწიეს ბეთლემისკენ. იპოვეს გამოქვაბული, შევიდნენ შიგ, ნახეს ბაგაში მწოლიარე პატარა იესო და თაყვანისწეს მას, ვითარცა ღმერთს. შემდეგ იოსები და მარიამი დაბრუნდნენ ნაზარეთში. აქ იესო იზრდებოდა დედმამის მორჩილებაში. ივსებოდა სიბრძნით და მადლი უფლისა იყო მას ზედა. თანაც მამობილს დურგლობაში ეხმარებოდა, რაც მშვენივრად გამოსდიოდა.